აუმებეთ ეთერშია ჩვენი ყოველდღიური გადაცემა ფსიქოლოგიის საათი დიაგოგოტიშულთან ერთად რომელსაც შეგიძლიათ უსმინოთ საქართველოს რადიოს ეთერში მოგხაროთ საქართველოს პირველი არქივის ვებგვერდა 1tv.ge, ასევე საქართველოს პირველი არქივის YouTube და Facebook არხებზე და დაიმეგობრეთ Facebook გვერდი ჩვენი გადაცემის სახელწოდებით ფსიქოლოგიის საათი თეა კოგოტიშულთან ერთად და მოგწეროთ აკვე თქვენთვის აქტუალური საკითხები. ჩვენი ტელეფონის ნომრები, როგორც ყოველთვის არის საスタートოპოზიციაში 2409190 12 240 92 92 2-ვე ტელეფონის ნომერი მზად არის, რომ მიიღოს თქვენი ზარები. მეც მაქსიმალურად მომართული ვარ, რომ პასუხები გავცე თქვენს ეროვნულ ბანკს კითხებს, გავაჟღერო კვლევების საფუძველზე ткиცულებებზე დაფუძნებული რეკომენდაციები, რომელიც დაგეხმარებათ თქვენ პრაქტიკულად თვითონ გაunკლავდეთ თქვენთვის ეროვნულოან აქტუალურ საჭირბო და საკითხებს და ასევე სრულად სახიდან გაუსვლელად მაქსიმალურად მოაგوارოთ ის თქვენთვის მნიშვნელოვანი თემები, რომლებიც შესაძლებელია, რომ მცირე დროში, მაგრამ მაინც გარკვეული მიმართულებების და გეზის სახით, როგორც გამოსავალი იქნეს ასევე ჩვენს ურთიერთობაში და ურთიერთქმედებაში, სატელეფონო ზარებს გulisხმობ, ამიტომ დღევანდელ დღეს თქვენთვის აქტუალური თემას ნიშნолоვანს ძალიან საქართველოსთვის მითומეთეს თუმცა ალბათ ყელო ქვეყნისტვის მეტ ნაკლებათ ნიშნолоვანს მიჯაჭულობის საკითხზე ვიმსჯელებთ და მოგიწოდებთ რომ დაрекოთ და თქვენთვის საინტერესო კითხვები გააჟღეროთ ჩვენ დღეს ვიმსჯელებთ იმაზე თუ რას ნიშნავს ეს მიჯაჭულობა ანუ დამოკიდებულებები ანუ დამოკიდებულება ნივთიერებაზე თამაშ თამაშზე ეკრანზე დამოკიდებულება რაც ტელეფონი იქნება, კომპიუტერი, ინტერნეტი თუ სხვა და სხვა, აი ამ საკითხებს ეგექნება საუბარი, ვებ-თები გამოკვეთო ნივთარი, საკითხი როგორ ყალიბდება და რა აყალიბებს, აი ამ მიჯაჭულობას, ართ თუ ისე ჯანსაღ დამოკიდებულებას, სხვა და სხვა აღმედებების თუ ობიექტების მმართ და როგორ ავირიდოთ, ან დავძლიოთ ეს დამოკიდებულება საკუთარ თავზე მუშაობის ჩვენს რეალობაში ჩვენს ახლობლებთან ურთიერთობების სათანადო წარმართვის ყალდაყალ ეს იქნება ჩვენი დღევანდელი თემა. მოდით ვთქვათ რომ მიჯაჭულობა ყალიბდება შემდეგი სახით. ვეცდები რომ ძალიან ზოგად საკითხებს შევეხო და ვთქვა რომ ჩვენ მეტად თნაკლებად ესეთი ჯანსაღი დამოკიდებულება რა თქმა უნდა გვაქვს и с эти чуве비스 мимрт, მაგალითად, როგორც არის თქვათ, ჩვენი პირადი ჰიგიენა, ამაზე ვართ ჩვენ დამოკიდებული, მაგრამ ეს ჯანსაღი დამოკიდებულება, винайდან, ამას აქვს პოზიტიური დანიშნულება, რომ ჩვენ რომ ვზრუნავთ ჩვენ ჰიგიენაზე, მაგალითად, ჯანსაღ ცხოვრებაზე, არიან და ვართ ადამიანებად დამოკიდებული, იმიტომ, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია და აი ეს პიროვნულ ზრდა, спировнул პროგრეს, რათქმა ჰੁੰდა და ჩვენ კარგად ყოფნას ჩვენ საზოთ კეთილდღეობის განცდას ასევე უწყობს ხელს, მაგრამ არის ასევე არაჯანსაღი დამოკიდებულებები, რომლებიც ყალიბდება, ვინაიდან რეალურად исмотховнелеба, რომელიც კონკრეტულად რაღაც მომენტში, როგორც მნიშვნელოვანი мистрафеба, როგორც მნიშვნელოვანი საჭიროება ეკნება, იქნება ეს ბავშვი მოზარდითोस დასრული, натлут იმისა, რომ ამ მოთხოვნილების და საჭიროების დაკმაყოფილებაზე პირდაპირ, ასე ვთქვათ, უშუალო ნაბიჯების გადადგმა მოხდეს, გარკვეულად ხდება ай იოლი гзит ამ მოთხოვნილების დაკმაყოფილებისგან გაქცევა და რაღაც ისეთი ფორმის, ისეთი ში ნარცისკომედებების განხორციელება რომელიც ადამიანს მისცემ საშუალებას დაუძრეს ამ მოთხოვნილებას იმით რომ არ არის იოლი ყოველთვის საჭიროების უზრუნველყოფა არ არის იოლი მოთხოვნილების დაკმაყოფილებისთვის სათანადო ძალისხმევის მოხმობა და ნაბიჯების გადადგმა და ხშირად უფრო ესეთი მოვლითი გზებით გაიოლებას თდილობს ადამიანები კომფორტის ზონაში დარჩენას ამჯوبინებს და კომფორტის ზონიდან ვერ გამოსვლის პრობლემა ძალიან სერიოზული, სხვადასხვა სახის პრობლემებს გვიქმნის ჩვენ და აი, ხშირად სამოთხოვნლების დაგროვილებისთვის საჭიროა გამოვიდეთ ამ კომფორტის ზონიდან და ვინაიდან რიგი ადამიანებისა და ხშირად ადამიანები გაურბეან აი ამ ენერგიის მობილიზაციას, ამ ნაბიჯების გადაგმას ხდება ხოლმე შემოვლითი გზებით, შეფერვა მოთხოვნილების, ასე ვთქვათ, ჩაფარცხვა და რაღაც სხვა შემოვნებების უზრუნველყოფა. სხვა შემოვნების მიღება და შემდგომში ეს შემოვნება ატყვევებს ადამიანს და თავისთავად დამოკიდებულს ხდის. მაგალითად, კონტაქტის მოთხოვნილება, რომელიც ბავშ ძალიან აქტიურად так что буנэбривия, რომ რაც უფრო მცირეწოვანია, მით უფრო მეტად ესაჭიროება მას თავის მშობელთან, მით უმეტეს 6 წლამდე ბავშ თუ გავითვალისწინებთ, მშობელი არის მთავარი და მისია, ასე ვთქვათ, აღზრდის განემოცვა, აღზრდის განემო ესე რომ ვთქვათ, არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც აი ამ ინტერაქციის და კომუნიკაციის მოთხოვნილებას აკმაყოფილებს და თუ ხელმიუწვდომელია ეს ყველაზე მნიშვნელოვანი а, სხვა ამ დროს, რომელსაც აღმსდელი და მშობელი ქვია, მაშინ ბავშვი გარბის, გარბის მულტფილმებში, გარბის ტელეფონში, სადაც ადულატ ხელმისაწვდომია მისი ასაკისთვის საინტერესო მომხიბლავი უпросторед תאमाशები, გარბის კომპიუტერში, იმიტომ რომ დღევანდელ თაობას, ახალგაზრდა თაობას ბავშვებს აქვთ გასაკუთრებელი ნიჭი ადულატ gaugon ам гаджеტებს, ამ აპარატებს და ეკრანს აუღონ ადვილად აღო და აი ამ კომუნიკაციის деფიციტის ფონზე ხდება შემდგომში აი ამ მოთხოვნილების დაკმაყოფილება უფრო იოლი გზით. როგორც ხშირად მშობლები ამბობენ ხოლმე, რომ ბავშვი არ ჭამს, საჭმელს არ აქვს მადა, არ აქვს მოთხოვნილება და იმისთვის რომ ჭამოს და მიიღოს საკვები очень ворताव там дрост телевизорс и вообще ууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууууу და ჩაყლაპავს იმას, რასაც მშობელი ამ დროს ჩაუდებს მას გადასაყლაპავად და ეს არის ის ფორმა, რომელიც ამ შემთხვევაში ბიძგს აძლევს იმას, რომ მან მექანიკურად მიიღოს, რაც მისი საჭიროება არის, ამ შემთხვევაში არის ფიზიოლოგიური საჭიროება საკვების მიღების, მექანიკურად მოხდეს ამის მიღება, რამდენად შეთვისება მოხდება ამის ეს კიდევ სხვა საკითხია და ფსიქოლოგიურად ეს შეთვის ба, оно аккомодация да дифференциация, оно כמו қофа имса, რაც არ ჭირდება организма, психологически ძალიან მნიშვნელოვანი ცნებებია და ბავში ეჩევა ამას ძალიან ადრეული ბავშვობით და რომ ის მექანიკურად იღებს რაღაცებს და საერთოდ, ასე ვთქვათ, მისი ორგანიზმული მგზნობიარობა ამ დროს მგზნობელობა უფრო სწორედ ამ დროს არის, რაღაცა ჩლუნგდება კიდე უფრო მეტად და მშობليس ეს არგუმენტი რო აბა რა უკნა, როცა მას ჭამა არ სურს, ეს абсолютно растори мидგომა არის იქ საჭიროა სხვა საკითხებში კულარდღების გამახვილება მე დღეს შევეხები ჯერითად განვა ზogadებ <gansu> აი ამ ადიქციების მიჯაჭულობების ანუ არაジャンსაღი დამოკიდებულებების საკითხებს და მე ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა წინ ძღები რომლებიც დაცალცალკე ადიქციებზე ექნება დროდადრო გადაცემა და საუბარი ანუ დაგეგმავთ ამას და აუცილებლად მოგეცემათ საშუალება სხვა და სხვა კონკრეტული ადიქციების სპეციფიკაში რომ ვიმსჯელოთ მაგრამ დღეს შევთანხმდეთ რომ ზogadად მიჯაჭ ობებს რა აყალიბებს და მე უბრალოდ მაგალითად მოვიყვანე ბავშვობაში ეს როგორ ყალიბდება თქვა კონკრეტულად ეკრანზე დამოკიდებულება ამის მაგალითი შემოგთავაზეთ თუმცა ეხლა ზარებია უკვე ეთერში და უნდა გავცე პასუხი და ზარების ყალ და ყალ ასევე პასუხებს გulis ხმობ და მათ შუალედებში თუ დასკვნებსში მე ვეცდები რომ მაქსიმალურად მოვახერხო იმის განზოგადობა და განზოგადება და გენერალიზება რომ თქვენ ადულად это трактуeba амдрос, როცა ესყალიფდება, როგორ ავირიდოთ თავიდან და თუ უკვე ჩამოყალიბებულია, როგორ დავძლევთ. ეს არის ჩემი თavari, ასე ვთქვა, თემები და ის ხაზები, რომელიც უნდა გავატაროთ დღეს ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ბძანდებით და გთხოვთ დასვათ კითხვა. გამარჯობა, თქალბატონო. თით ბავში მყავს შვილი მყავს 5 წლის არის მოკლედ და რა მაინტერესებს, პირიქით ეხო თქვენ რომ ამბობდით, რომ მიზითულიან წერები ორთან ტელეფონთან და ასე შემდეგ და ეს თითქოს პირიქით არის, აი თუ მე ვერ მხედავ, ჩემზე არი მოჭაჭული და თუ მე ვერ მხედავს აი რაღაცა ძულ ფოთავს, აი არტო არტო ტოვებს. რასახ შე უკაცრავად, ამას არსები თვი წელიც არის, და ასაბაშუბახში არ უღლია. და აი რომ გავიყვან და აც მეგობრები არ ყავს დიდათ, აი რაღაც რო რა. დიდი ხოლება 5 წელიც ასახ შე მეგობრები, ისეთი როგორც რეალურად მეგობრობას რაც ახებდი. და რომ გავიყვან და შედა გარეთ ეზოშიც აი არ თამაშობს ისე რო ვთვალსახედულს არ მომაცილოს, ანუ ცდილობს, რომ ეს ჩემთან იყოს რა, ხოს ვერ ერთება ნემბავშობთან და რას ნიშნეს რა გავაკეთე არ ვიცი. კი ბატონო, გიბატონო, მადლობთ არისტვის. საქმე იმაშია, რომ ყოლა სტადიას აქვს თავი სპეციფიკა, განვითარების სტადიას გuliskhmobd და როდესაც თქვენ ამბობთ, რომ 5 წლის ბავშვი თქვენზეა მოجاჭული, ზუსტადაც უნდა ავთქვათ, რომ 3-დან 5 წლამდე არის სწორედ სწორედ დედასთან მიجاჭულობის პერიოდის და τελεβισι χανα ეს სტადიია არის და ბუნებრივია რომ ეს მიჯაჭოლობა ძალიან თვალსაჩინოთ გამოიყვეთა რასაც თქვენ ამბობთ და თვალში საცემია თქვენთვის და ახლა სწორედ დგას გარდამტეხი მომენტი იმისთვის რომ თქვენ ხელი შეუწყოთ რომ ეს მიჯაჭოლობა დაიძლიოს ის რომ მიჯაჭულია გასაგებია ამას ხელს უწყობს ის რომ ბავშ არულია ბახში ბახში მიყвана უკვე 4 წლის პერიოდისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ამისთვის შემ دەباა საჭირო. ამისთვის მნიშვნელოვანია რომ ბავშმა თავისთვის მნიშვნელოვანი პრიორიტეტები შეიკვნას, მშობელი ამ დროს აყურებინებს, აკითხებს, უკითხავს, უყვება, სხვადასხვა ზღაპრებს, მოთხრობებს, რა қарგია ურთიერთობები, მოანდომებს, მიმზიდველს გახდის ამ ურთიერთობებს და რა თქმა უნდა პირველ რიგში მესმის რომ ბავშს აქვს არაცნობიერი საფთხის განცდა და دهდა მიმატოვებს. მე მიეჩა საახლა თქვენთან ერთად ერთად იმის გარკვევა რა უქმნის მას შეიძლება ეს ძალიან გამძაფრებული ფორმით არის შეიძლება მოხდა ისე მისადრეულ ბავშვობაში რომ თქვენ ისე მიდიოდით რომ მას არეუბნებოდით და ბავშვი ხონდა მიტოებული ის ganzta იმიტორო თქვენ გიწევდით წასვლა მაგრამ მას ხონდა ganzta რომ მას მეატოვებენ იმიტორო თუ მშობელი არეუბნება რომ აი მე ცოტახნით უნდა გავიდე და ძალიან მალე დავbrundebidi და არ გამოხატავს ამას გულწეთლად და ეპარება ბავშს იმიტორო წასასვლელი არო ბავშმა არიტიროს მოდი მე ბავშრა ემოციები უჩდება როცა აღმოაჩენს რომ შობელი თვალსაწიერიდან გამკრალია მისთვის გაუგებარია ის რომ შობელი მისი კეთილდღეობისთვის ზრუნვისთვის აკეთებდა კეთილდღეობაზე ზრუნვისთვის აკეთებდა ამას და მას მიტოვებულობის განცდა უჩდება და საერთოდაც მთა თქვა შეიძლება 10 წუთი გავიდა ის შობელი მაგრამ ბავშვისთვის ეს ერთი საუკუნია და მის განცდაში ეს არის რომ შობელმა მიატოვა ზურგი შეაქცია დატოვა და dadis garashe şey darcha da ratkmaunda mere is ezoshi twalsagar moatsiles tavish shobos me arvitsi ramdenat tkoen shemtkhovshi es iqo tu ariqo magram faktia ro baws ara aks uh, garkaul tsilat sheknili um, ak eseti sapuzveli rom ver aris mshvidat masherotsas tkoen tken mis uh, twalsats tsiershi arimqopebit anu saimedo mijatqulobas verxedav ak saimedo mijatquloba es ari sadvats samtslamde uh, uh, на баушის ганцта, რომ ის მიджеჭულია дедасთან და საიმედოთარი იმედი აქ მისი, რომ ის შუдат არის, რომ მას არ მიატოვებს. деда შეიძლება ოთახიდან გავიდეს და ის შუдат არის, იმიტომ რომ შინაგანად თავს საიმედოთ გძნობს. აქ რაღაცნაirat არ ჩანს ასეთი, цინა пироба, რაღაც этყობა არის ისეთი рассац, ახლა ჩვენ ვერ ვაжღერებთ, იმიტომ რომ ეს ფორმატი არ არის სათანადო, მაგრამ მოდით ესე ვთქვათ, რომ რაც უფრო მეтат თქვენ მიეხმარებით, ახლა ბავშვებთან ურთიერთობაში თუნდაც ერთად როცა ჩადიხართ თქვენს ჩაერთეთ იმ ბავშვთან ურთიერთობაში მიეცით გარესაყრდენ იმას და შეუწეთ ხელი რაღაცნაირად უბიძგეთ რომ ამ ბავშვთან ურთიერთობაში თუნდაც ეზოში თუმცა ახლა ეს კომუნიკაციები შეზღუდულია მე მესმის მაგრამ რაღაცნაირად აი ნელ-ნელა რომ მოხდეს ეს კრიზისი და კორონავირუსის პანდემია რა თქმა უნდა არ არის ხელსაყრელი დრო რო ახლა მოხდეს ეს სათანადო ეს მიჯაჭულობა დაიძლე ეს ამისი ნიადაგი ნაკლება და ეს ხელსაყრელი და ნაკოფიერი დღევანდელ დღეს მაგრამ ეს გასაკეთებელია და აუცილებლად ბავშვი ბახშია წასაყვანი თორემ და მომზადება ამისი საჭირო და არ ვიცი თუ საჭიროა ალბათ უნდა მიმართოთ სპეციალისტს რომელიც იმუშავებს თქვენთან და ბავშვთან და გაარკვევს იქ რა ხდება რა უქმნის ბავშვს ასეთ უიმედ რაღაცნაირად საფთხისგანstas რომ თქვენ აღქმის არის და არ უნდა რო ჩემთან და თვალსაჩინო და მზერასაც არ გაცილებთ და რაღაც თქოა და ხელშეწყობა მომზადება რომ ბავში ჩაერთოს ბაღის სიტუაციაში ეს აუცილებლად გასავლელია სხვანაირად მას გაუჭirdება მე რე სკოლაში ადაპტაცია კი ბატონო, ანუ ბავშმა ეხლა რაც თქვენ ზარი განახორციელეთ, ბავშმა უნდა მოახერხოს 5-დან 6 წლამდე მშობელთან მიჯაჭულობის 3-დან 5 წლამდე მშობელ მშობელთან დედასთან კონკრეტულად მიჯაჭვულობის და ეს საკმაოდ ძიმე პერიოდია, პირველ კრიზისს და პირველ გარდატეხის პერიოდსაც უწოდებთ ჩვენ ამას ფსიქოლოგიაში და ხელშეწყობა არის საჭირო და მშობელი ამ დროს როგორც ურთიერთობაში ალბათ ესცალკე ერთი გადაცემის თემაა და მადლობთ ამ ზარისთვის მე ჩავინიშნებ ამას რომ უფრო მეტი ყურადღება დაუთმო. ახლა ჩვენ რომ კონკრეტულად 13-დან 16-მდე ბავშვის განთავების ამ ეტაპს დაუთმოთ რეალურად დაკრჭება მიჯაჭულობის ის ზოგადი კანონზომიერებები ყურადღების მიღმა razor-აც დღეს მაქვს გეგმაში რომ ჩვენ გავამახვილო ყურადღება. კლავზარია ეთერში ახლა მივესალმები ჩვენს აუდიტორიას და ეს არის ავტორს და გისმენთ ყურადღებით შეიძლება ბزانოთ. გამარჯობა, ისეთი შოკოლადზე ვარ მე პირადად ძალიან დამოკიდებული და ერთი დღეც არ გავა ისე რომ არ შეჭამო და მე რა თქმა უნდა, ახლა ეს чем звонадзе айсахება გეს მითხოთ ჩემი კი კი კარგად მესმის და ბزانად გააგზალეთ დიახ ხოდა ეს რაა ჩემ звонадзе айсахება მოკლედ და ნუ ეს არ მომწონს და ვერაფრით ვერ ვანებებ ესე რომ ვთქვა თას მაგდროს რაღაცა ბედნიერად გძნობ ხოლმე თას და ამას კი ხვდები მაგრამ აი იქნებ თქვენც მითხოთ დამატებით რა შეიძლება დიდი მადლობა თქვენ მასარმა მე ახლა მომცა საშუალება რომ იმ ზogad და მтовар საკეთხზე გავამახვილო ყურადღება რაც ყველა მიჯაჭულობის საფუძველი ხდება ხოლმე. აი თქვენ არაჩეულებრივად ბრძანეთ, რომ ოდესაც მაგალითად, ხო, შოკოლადი არ არის ის კონკრეტი}}\,კარაზედაც შეიძლება დავიყვანოთ, პირიქით, გამოვიყენოთ ეს კონკრეტიກະ ზogadის გასაგებად, ხო? თქვენ გაქვთ მოთხოვნილება რომ იგძნოთ თავი კარგად, ბედნიერად გგრძნობთ თავს, რე აი ამ ფრაზაში გამოიკვეთა ეს. ანუ როგორც ყველა ადამიანს, ახლა სულ არ მინდა ასე იყოს ეს გაგებული რომ ეს კონკრეტული ინდივიდის სპეციფიკაა რომ კარგად ყოფნის მოთხოვნილება ექნებოდ, ხო? აი ეს მოთხოვნილება ყველა ადამიანს აქვს რომ თავი იგრძნოს კარგად, თავი იგრძნოს ბედნიერად. და ამის თვის სხვადასხვა ნაბიჯებს ვდგამთ ჩვენ, ხომ? და შესაბამისად ამ მოთხოვნილებას ის დაკმაყოფილებაზე ორიენტირებული მისწრაფებები არსებობს და თქვენ შემთხვევაში აი ეს კარგად ყოფნის მოთხოვნილების დაკმაყოფილება ბედნიერების განცდათ, ხომ? შოკოლადმა ადულად მოიርግოდა ჩაანაცვლა და როგორც ჩანს, მაინც ცოტა მეტად მიიღებთ ამ პროდუქტს ვიდრე შეიძლება ვთქვათ ადამიანმა თუკი უყარს ვთქვათ რომელიმე საყვები და ამ შემთხვევაში ეს დესერტი რომელსაც შოკოლადი ქვია, როგორც ან სამ ბედნიერების განცდისთვის ცოტა მეტის მიღება გინდათ, მაგრამ ძალიან ეჭუ მეპარება რომ საბოლოო ჯამში შეદેგობრივად როset თქვენ ამთავრებთ ამ შოკოლადით პირის ჩატკბარუნებას შეદેგად ბედნიერად გძნობდეთ და პროცესში უფრო იქნებით თქვენ ამ სიტკბოს რომ აგემოვნებთ, თორე შეદેგად აშკარა არის არ დაརეკავდით, ისე უკმაყოფილება გეუფლებათ რომ თქვენ ფაქტობრივად კარგად ყოფნისთვის იმასაკეთებთ რაც პირიქით თქვენზე უარყოფითად აისახება წონის მატება გოლის ხბობ. მოდი პირველ რიგში ვთქვათ პრაქტიკულად, რომ ეცადეთ დააკლოთ доза და დააკლოთ, ვთქვათ, თქვენ შეგიძლიათ თითინასწარ განსაზღვროთ, ვთქვათ, ძალიან მცირე ულუფა ამ შოკოლადის, რომელსაც კიდევ უფრო დააკოცმაცებდით და კონკრეტულად კონცენტრირდებოდით ამ შოკოლადის დაგემოვნების პროცესზე, უფრო ძალიან მცირე იმ ულუფების დაგემოვნების და ულუფების მიღების პროცესში კონცენტრაციას გულისხმობ, რომელიც თავისთავად რო დასრულდება ეს დაგემოვნება, თქვენ შე ამ თვითუკმაყოფილებას გამორიცხავს, იმიტომ რომ თუ ძალიან მცირე დოზა იქნება სიამოვნებას მიიღებთ, მაგრამ შედეგად არ იქნება წონის მატება და თვითუკმაყოფილება როგორც დისკომფორტი და უსიამოვნო ემოცია არიდებული გექნებათ თავიდან. ეს პირველი და ყველაზე ვიტყოდი ესეთი ტექნიკური საკითხია. მეორე რაც ნიშნავია რომ ეცადეთ რომ შოკოლადის ანაბარა არ დაიტოვოთ თქვენი თავი რომ თქვენ ბედნიერების განცდის მომგვრელი უამრავი რამ შეიძლება იყოს და გესაჭიროებათ ამის პოვნა თوارეჯებთ იმიტომ რომ თუკი შოკოლადზე დაიყვანეთ ფაქტიურად განწირული ხართ რომ თქვენ ამას ვერ აირიდებთ იმიტომ რომ წირდება ადამიანს ბედნიერების განცდა და ხა შოკოლადით თუ განახორციელა და იმ პროცესის კბობით შემოიზღუდა რაზედაც თქვენ აუბრობთ რა თქმა უნდა, ну, მიджеჭულობაც გარდაუვალია, ხო? Amitem modit vetsadot, rom tkoen ეჯებოთ ახლა დღეიდან და ვარიანტები მოსინჯოთ, იმიტომ რომ ეს მწდელობების პროცესში შეიძლება მხოლოდ იქნას მიგნებული და ახალ ახალი ბჭყალებში სხვა შოკოლადების დაგემოვნება არის საჭირო, რა თქმა უნდა, ბჭყალებში და გადატანთი მნიშვნელობით გულისხმობ სხვა სიასი ხარულის და ბედნიერების მომგვრელი აქტიობები ვიგულისხმე ამ ტერმინში, ხო? რომელიც თქვენ უნდა მოსინჯოთ, რომელიც ეცადოთ უნდა და რა თქმაუნდა ეს ყველაფერი თქვენთვის ნიშნავდა وان რაགས་ ღირებულებით საზრისის მომგრელ საKITხებს უნდა დაუკავშიროთ, იმიტომ რომ ადამიანს განარჩევს სხვა ცოცხალი არსებებისგან საზრისი, ჩვენ საზრისი თუ მოქმედებ ჩვენ გვქაქ ჩვენი ის მიზნები და ამხრივ ჩვენი სწრაფვის მიმართულებები, რომლებიც ჩვენთვის საზრისის ხonieა და თუ ეს საზრისი არ არის ფაქტურად ეგ არის ვაკუუმი. ам вакумс, რომელიც gauzasazlisia kholme tavisi arset, impotro zalyan didi sitarielis da usiamonobis ganstas iztsvs, mere avseps kholme svadaskhva shokoladebi, svadaskhva nishnolobid guliskhmob, sheleba es azartuli tamashe iqos, alkoholi iqos, narkotiki iqos, ekrani iqos, romol shets aseve sheleba iseti, vtkvat, shina arsebi da iseti kontenti, rasatskvia, kho iseti saketi ები იყოს მოძიებული რაც ადამიანისთვის სიამოვნების მომგვრელია შეიძლება ეს იყოს ონლაინ თამაშები შეიძლება ეს იყოს ონლაინ კომუნიკაციები შეიძლება ეს იყოს სხვადასხვა ვირტუალური აქტივობები ხლა არ გავამახვილებ ყურადღებას თუმცა კი ვიტყვი რატომაც არა რომ ხშირად ადამიანი თავის ფიზიოლოგიურ მოთხოვნილებასაც კი ანაცვლებს დღევანდელ დღეს ამ მარტივი ფორმით აი ამ ფიზიკური მოთხოვნილების ის რომელიც არის скесობრივი მოთხოვნილება ამის ბუნებრივად დაკმაყოფილების მაგვრად ვირტუალურ ასე თქვა დაკმაყოფილებას მიმართავს რაც დღეს ინტერნეტში საკმაოდ ადულოდ მოповებადია ამიტომ ეს გზები რომელიც სინაბლუში მოთხოვნილების დაკმაყოფილებაზე კი არა სინაბლუში ამის გადაფარვაზეა ორიენტირებული და გარკვეულწილად ვიტყვი ამ სიტყვას თავის მოტყუების საშუალებაა თქვენ ისევე ვერ იქნებით შოკოლადით ბედნიერი, როგორც, თქვათ, ვირტუალური სექსით ვერ იქნება კმაყოფილი საბოლოო ჯამში ადამიანი, იმიტომ რომ აქ მას ჭირდება სხვა ურთიერთობა და სხვა ადამიანური და სულიერი სიახლოვე ფიზიკურის გარდა, რომელიც აქ ბუნებრივია გამოცლილია და რესურსები არ მქონია თავის არselfს, ხო? ამიტომ ეს ნებისმიერი მიჯაჭულობა არის თავისთავად თავის მოტყუების საშუალება და სუროგატო ეგზა იმ სიამოვნების მიღებისა, რასაც ბედნიერების განცდაც მოაქვს თავის თავად და ჩვენ გვჯერა, რომ ნამდვილი და ბუნებრივი მოვძებნოთ, თუმცა როგორ მოვახერხოთ, რო ეს გავაკეთოთ, ამაზე კიდევ პრაქტიკულად გვექნება დღეს მშელობის შესაძლებლობა. კлауზარია ეთერში და უნდა გავახმოვანოთ ჩვენი ტელეფონის ნომრები 249192, 249292. მოგესალმებით, ბრძანეთ, ყურადღებით გისმენთ. საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა. Да. Килоцаут могу я набить с государственного радиоздрес. Конечно, конечно. Конечно, როგორც ერთ-гол сменелс, асеве онда могу лоцат эс националована. Да, дима добро. Спасибо тонтия амтенис twin, раткма онда да молоцис twinатс. Мне ма интересуетс. Да. Айс бавшеби, ролит миджечулни ариан. Ага. Читэбзе, рогор гамодиан рамдгомореубиан, асеве компьютэрэбзе да асеве у детомамо бавшей, რომელიც მიджеჭული არიან, სხვაზე აი მათ психология ма интересует. როგორ გამოდიან ამ მდგომარეობიდან? и патонно. МодИТ эсэ вкват, ром ту ки деда да мама, ану биологиური მშობლები ხელშეუწდომელია ამათოი миზეზის გამო, რა თქმა უნდა, უმჯობესია ეს სამ სამედო მიჯაჭოლობა განხორციელდეს რომელიმე სხვა მსრუნველ ადამიანზე. იქნება ეს ძიძა, იქნება ეს ბებია, იქნება ეს თუნდაც ბავშთა სახლის აღმზრდელი, იმიტომ რომ ვუნებრივად მოთხოვნილება ბავშ ცირეწლოვანი ასაკში, 6 წლამდე პერიოდში, სწორედაც აი ამ მის მსრუნველს ნიშნულსхваზე იყოს მიჯაჭული თუმცა როგორც აღნიშნა 3-დან 6 წლომდე ეს ნელ-ნელა უნდა დაიძლიოს აუცილებლად და საკუთარი მე შემიძლია ამ რესურსების აქტივაცია ხდება შინაგანის საყრდენის განცდის საფუძველი მე 6 წლის ასაკშეუკვე რა თქმა უნდა socializatsiya იצება და სკოლა და მასშტავლებელი და სკოლის სასკოლო და კლასელებთან ურთიერთობები ხდება ჩამანაცვლებელი თქვენი კითხვა დასვით როგორ გამოდის თავის თავად ხდება ეს პროცესია იმიტომ რომ თითოეულ ასაკს აქვს თავისი ფონი თავისი ასე ვთქვათ პიროვნული განვითარების სივრცე და ის ველი რომელშიაც ადამიანი ავითარებს თავის პიროვნულ უნარებს და ამ შემთხვევაში დაწყებითი კლასები სწორედაც ბავშვებთან და მასწავლებლებთან ურთიერთობის შესანიშნავი შესაძლებლობის მომცემია მე გარდატეხის ასაკი მოსულ დღე დღევანდელი аксеლერაცი ერაციის პირობებში 10-11 წლიდან რო მიწება და რა თქმა უნდა თანატოლები ხდებიან ყველაზე ნიშნолованные ამ შემთხვევაში ობიექტები, ვიზედაც მომართულია მოზარდი და ამიტომ ეს თავისუფლად ხერ ხდება, თუ კი იქ რაღაც ფიксаცია, სხვანაირად ყოფით ენაზე რო თქვა, ჩაციკულ არ ხდება, ხო? თუმცა რაღაც ვითარებები, ნახეთ, უსაფრთხოება, რომელიც ასევე ადამიანის ესე საბაზისო მოთხოვნა ნელება მარტო ადამიანის ადამიანის არა ყოლა ცოცხალი ორგანიზმის თუ ეს უსაფრთხოების მოთხოვნილება არ არის დაკმაყოფილებული, მაშინ ამ ფიქსაციის რეალური მიზეზები და წინაპირობები იჩენს თავს და თუ ეს ადამიანი და ბავშვი ამ შემთხვევაში უსაფრთხოდ გრძოבს თავს და არაფერი патоგენური ამ ხრევმის აღზდის გარემოში არ ფიგურირებს, რომ ეს დაფიქსირდეს და საფრთხის მომგვრელი რაღაცა ემოცი ები არ გაუფიქსიროს მას, მაშინ თავისთავად ბუნებრივად ხდება ამ სტადიებზე გადასვლა. ასე რომ ეს ასახდება. რა შეიძლება, აა თქვათ, ამიტომაც ხო აქვე უნდა თქვა, რომ საიმედო მიჯაჭულობა და საერთოდ ბშობელზე მიჯაჭულობა სამწლამდე პერიოდში არის ძალიან ბუნებრივი და კარგია. იყოს ეს არ არის ბიოლოგიური მშობელი და სხვა იყოს მზრუნველი. ეს გარესაღდენი ძალიან დიდად უქმნის სწორედ ამ誤ფრთხობ ganst uhm das adamyan srazadats me am shtovoshchi mshelobde. Upo 3 leti da nelela esunda shesostes, kogots uka, bo ghasenet da 6 letistvis, rotsa saskolo periodi dgeba, tavs tava sotsializatsiya ikneba, is, romelits akhedan gamomqvani da gadamrtveli ikneba, rats mikrosotsialor garemos upro makro ა სიხცეთ გადააქცევს. კლავზარი არის ეთერში. აა შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს 240 91 92 240 92 92. გისმენთ ყურადღებით. გთხოვთ დასვათ კითხვა. გამარჯობა. აა ესეთი კითხვა ممكن შეიძლება. დიახ. აა 로يام არის პერიოდი რაც იყო. აა ეს ალკოჰოლი როზული ხოლმე. და ახლა ვამშნევრო, თქოს აი დამოკიდებულებასავით გამიჩნდა, ანუ ხან ახშირად, მეტანემი ხოლმე შეიძლება ითქვას. აუ ხო ხო. იკეთ მიშოტრა იმენა შეიძლება რო გავაკეთო აი ამ სიტუაციაში. დიდი მადლობა ამ ზარისტვის. კიდევ ერთი დასთორი იმისა, რა ზედაც მსჯელობდით და ვამბობდით მთავარი, რაც იწევს და მოკიდებულებას და მიჯაჭვულობას ამ გაგებით ეს არის მოთხოვნილება, რომელსაც ჭირდება და დაკმაყოფილება და გარკვეულად ჩანაცვლება ხდება ამ დაკმაყოფილების რაღაცა სხვა სუროგატული საშუალებით, ხო? თქვენ ბრძანეთ რომ კორონავირუსის პერიოდი გარკოლად stresulat იგulis ხმება, ანუ შინაგანად ემოციურად, გაუწონასწორებლად გზნობდით თავს და ამიტომ ალკოჰოლსი ხმარდით, რომ ეს შინაგანი ალბათ ფოთვა იყოს, გარკვეული ასე თქვა საფთხის განწები იყოს, რომ ამით ცდილობდით ჩაგეხშოთ პირდაპირ გაგებით, აი ჩაგეძيرات ესე ვიტყოდი, ხო? ამ სტრესს ეს ახალ დაალევს და ჩაძირავს ამას ესე კარგა ჩაახშობს. ხო, აი გეც ცდილობდით ამ მოთხოვნილების დაკმაყოფილებას და თავისთავად ხომ ხდებით რომ ეს ის გზა არის რომელიც თავი იმის გამო რომ შფოთვა იქნება ეს თუ საფრთხისგან თმას ჭირდება დაძლევა არა ჩახშობა არამედ მას გადაღეჭვა მონელება ეს საჭიროება ადამიანს ჭირდება რომ პირველ რიგში იგრძნოს ის რაც მას უქმნის ამ საფრთხეს და თავისი რესურსები აქტიუროს ამ საფრთხის დასაძლევად და ჩვენ გქონია ამაზე საუბარი რომ ადამიანს ჭირდება საკუთარი მე შემიძლია და რაც შემიძლია იმ რესურსების მომართვა ა მუხოქოაase ვიხმარ კიდევ ამ სიტყვას რომ კიდევ უკეთესად გამოხატო რას გულისხმობ იმის დასაძლევად და იმის გადასაჭრელად რას მას უქმნის ამ შემთხვევაში საფთხის განცდას მე ხშირად გამიგე ადამიანებისგან რომ მე მეშინია რომ მექნება აი ეს პანიკური შეგრძნება რომელიც ძალიან ძნელად გასვლები ხდება და ნახეთ რა ხდება იმის მაგივრად რომ ადამიანი მოემზადოს იმ ის ის რომ მან მოახერხოს ამასთან შეხება, ამის თვალის გასწორება, ამ პანიკური შეგრძნების მართვისთვის იყოს მზაობაში და ეცადოს ყოველ ჯერზე არ დაყაროს ფარხმალი, არ გაიქცეს, არ გადაყლაპოს ალკოჰოლი, არ გადაყლაპოს რომელიმე капсула, რომელიც ან ტაბლეტი, რომელიც გულისღ웁 მედიკამენტი, რომელიც ასევე ჩაკლავს ამას, დროებით ჩაკლავს, არამედ თვითონ იყოს მოტივი შემართული რომ პროცესში მან მოახერხოს ამის მართვა და დაძლევა და ჩვენ გვითქვა მს რომ პანიკის მართვის და შფოთვის მართვის ტექნიკები არსებობს რომელიც ის ვინც ამას არიზარებს ვინც مشშრულად და მღდალად არ მიუძგება ამას არამედ შინაგანი ასე ვთქვათ ძალისხმევით და შინაგანი ასე ვთქვათ მონდომებით تام ამ ნაბიჯებს დგავს და ცდილობებს არ ზუგავს იმისათვის რომ შეეხოს ამას და დაყოს ამ პანიკასთან ერთად და თვალი თვალში გაუყაროს ამ პანიკას ისუნთქოს ამ დროს მოუადუნო შეეული და იკონიოს თავისთავთან დიალოგი რა არის ეს პანიკა რაში მაშინებს ეს რას რას აფრთხებს მიქმნის ამ წუთში და დაანახოს თავისთავს რომ რეალურად ამ პანიკის თუ ამ შემთხვევაში შფოთვის რეალური საბაბი არ არსებობს. ეს არის მომავალში რაღაც ფანტაზიურ სცენარებთან შეხებაში მოსვლა, რომელსაც ამ წუთს არანაირი, ასე თქვა, ადგილი არ აქვს და როცა ადამიანები ამ ტექნიკას ფლობს და ის არ იშურებს თავის რესურსებს, რო შეეხოს ამას. და, როდესაც ის ნამდვილად ცდილობს ის დაძლიოს, რაც ამ შემთხვევაში ფანტაზიებისკენ მიაქანებს და აქ დაამჟამა თამყოფოს თავის გიზნებთან ამაზე ვარჯიშობს, მაშინ ეს ადვილად დაძლევადია და იქ სადაც ხდება სუროგატებზე გადართვის და იოლი გზებით რაღაცნაირად მოთხოვნილებების ჩაფარცხვის ასეთი ტენდენცია სადაც არის, იქ თავისთავად არის ეს საფთხე რომ განვითარდეს მიჯაჭულობა. რატო ვამბობ ასე? ასე მძაფრი ტერმინოლოგიით, რატომ ਉਸ ამ ამას ხას ხას? იმიტომ რომ ადამიანმა როცა იცის კარგი tras aketebs da mets vtsdiloba akhla ro maksimalurat nateli moupino imas ra xdeba am dros adamianis psikhikashid amiskmedebashid rodesatsis emaleba imas rats misi gasamqlavebelia da ttsdilobs rats misi dasakmaqopilebelia da ttsdilobs chapartxos an raga tsa surogatebit da ikmaqopilos is rats realurat bunebrivat misi shinaganis tsrapvis asevtkat da motxownilebis sakhit arsebobs რგორც კი ამას იგებს ადამიანი, ის თავისუფალი ხდება არჩევანთან. ა თავის არჩევანთან, თავისუფალი ნების გამოხატვასთან, აი ასეთ რეალობასთან მიდის და ის ირჩევს გააგრძელოს ეს რაც მისთვის საზიანოა თუ ის ირჩევს რაღაც სხვა მოსინჯოს, რაღაც სხვა ალტერნატივები ეძებოს და ეს არის ცდა, რომელიც ქართულ ენაში ცდა ბედის მონახევreas პრინციპს გულისხმობს, თუნდაც ერთი აწდარ არის ეს არის მცდელობები რომელშიაც ადამიანი ჩაერთვება თავისი პირადი, თავისუფალი არჩევანის, გაკეთების, თავისი ნების გამოხატვისა და გამომჟღავნების შედეგად. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ეს ცოდნა საკუთარი თავის შესახებ, ანუ ცნობიერების გააქტიურება, სხვანაირად, რასაც ფსიქოლოგიაში აი ეს ცნება გულისხმობს და შესაძლოა ჩვენი ცნობიერება არის აქტივში, შესაძლოა ჩვენი ცნობიერება მუდმივად ეს სტილობს შეეხოს იმას, რაც მოცემულ მომენტში არის აქტუალობა, რა შეგრძნება არის ამის ამოცნობას, ამას, ამის ხადათგანცთას, ამისთვის სახლის darkmევას და ამის აღწერას. სტილობს, აიხლა ეს ტექნიკური ძალიან კარგი სავარჯიშოები, რომელიც თქვენ მოგეხმარებათ რომ დაძლიოთ ეს ადიქციები, ეს არის რომ დაარჩეთ თქვენ მოთხოვნილებასთან. არ გაიქცეთ არ ეტაკოთ ეკრანს, არ გააქანოთ პირი ზгруსკენ შოკოლადი, არ დაისხათ სასტრაფოთ ალკოჰოლი და არ გადაყlurოთ ეს სითხე. არამედ გაჩერდეთ და იყოთ ამ მოთხოვნილებასთან და შეეხოთ მას, კონცენტრირდეთ უნდა ამ მოთხოვნილებასთან და რაც შეიძლება მეტად უნდა ეცადოთ, რომ არ გაჩშეისტავლოთ და გამოიკვლიოთ როგორია ის. აბა როგორ შეიგრძნობა схეულში? схეულებრივად რა შეგრძნებაებს იწევს მაგალითისთვის? თქვათ გულის თემა როგორია ამ დროს? სუნთქვა როგორი სიხშირის არის? რა ინტენსიობის არის? თქვათ გულკერდის არეში რა შეგრძნება? მუცლის არეში რა შეიგრძნობა? აბა მხრებში რა არის? აბა ხელებში, ფეხებში, схეულის სხვა და სხვა ნაწილებში რა შეგრძნებები? როგორ ვლინდება ჩემში ეს მოთხოვნილება? ანუ ორი მთავარი კითხვა არის არსებითი რა და როგორ? ფენომენოლოგიური მიდგომა არის სხვგარად რომ ვთქვა, საჭირო ამ დროს და არა მიზეზშედეგობრივი, რომ აბა რატომ, რატომ, რატომ რომელიც ჭიხია, ამ რატომ, რატომის ძიება, როგორ ხდება? ჩემში ამ მოთხოვნილების მანიფესტაცია გამოვლენება აი ამ შეგრძნებებზე კონცენტრირება საოცარ პარადოქსულ შედეგებს იძლევა შეგრძნებები ტრანსფორმირდება რამდენადაც ჩვენ ვუძლებთ მათთან ყოფნას რამდენადაც ჩვენ ვსუნთქავთ და ამ შეგრძნებების მონიტორინგსკანირებას ვახდენთ მთელი ცნობიერების შუქი მიყრობილია ამ შეგრძნებებზე და ჩვენ ვართ აქ და ამჟამად შეხება ში დავቆპთ ამ შეგრძნებებთან ერთად ყופნაში დროს დრო უნდა გამოვყოთ ამას არ უნდა გადავხტეთ გადასკუპდეთ სასტრაფოთ სუროგატებით ამ ყოლაფრის ჩაფარცхваზე და მაშინ ეს ადдикცია არც კი განვითარდება და თუ განვითარებულია ეს არის ერთადერთი გზა ტექნიკური საშუალება რომ ეს ადიქცია, ეს მიჯაჭვულობა, ეს რაღაცაზე დამოკიდებულება თანდათან დაიძlogrus ადამიანი მოწოდებულია თვითონ თავისი არჩევანით. იმოქმედოს და დამოკიდებულება პათოლოგიური, ანუ ეს მიჯაჭვულობა ხასიათდება იმით, რომ კონტროლს კარგავს ადამიანი, თავისუფალ ნებას კარგავს. საკუთარ თავზე კონტროლს და туризм. Гареმოზე კონტროლი ჩვენ ხშირად და ძალიან დიდ წილად არ შეგვიძლია. Гареმო არ არის ჩვენი კონტროლირებების, ასე ვთქვათ, არეალი. ჩვენი კონტროლის თavari ობიექტი და ჩვენი კონტროლის თavari სამიზნე შინაგანის სამყარო და მე და საკუთარი თავია. Амитом скорот საკუთარ თავზე უნდა მივაпрот, საკუთარ შეგზნებებზე развзно, брогор взно. Схеул შეიძლება ამ დროს და საყოཐაური მოთხოვნილებების დაკმაყოფილებისთვის უნდა ბუნებრივი გზები альтернативები მოვsinჯოთ, ვეცადოთ და არ დავიწყოთ ამის ჩაკვლა, ჩაფარცხვა და გადაფარვა რაღაც ისეთი ქმედებებით, რომელიც გარანტირებულად მიჯაჭულობას შექმნის. იმედია ნათლად მოвахერხე ამ ყველაფრის ახსნა, ახლა კлауზარია ეთერში, ზaris მე გავაგზავნებთ კიდევ პრაქტიკულ საკითხებზემშლობას ჩვენი ტელეფონის ნომრებია 240 91 92 240 92 92. პირდაპირ ეთერში ხართ, გთხოვთ დასვათ კითხვა. მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩემი ნოუგლე იყო ამალ დამოკიდებული. აიქიდან გამომდინარე, ორსულობის შემდეგ ბავშვი რომ შემეძინა, ყოველ საღამოს უძილობა ატუხებს. სულ გაღიზიანებულია და სიშიも შეიძლება თუ არა მამის ბრალი იყოს და თუ მეტყვით და მე სამასთან დაკავშირებით ამ ბავშვ როგორ ვუშველოთ, თუ რა თქმა უნდა ეს არის პრობლემა. აჰა. დიდი მადლობა ამ ზარისთვის. ნივთიერებაზე დამოკიდებულების დაძლევის პროცესი არეს იოლი პროცესი ეს გარკვეულ დროს მოითხოვს პირველ რიგში ფიზიკური детоксикация, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ ფიზიკური აი ეს abstinencia, ანუ საშინელი, ასე ვთქვათ, აი ეს მოთხოვნილების შეგრძნება, რომელიც ნივთიერებაზე მიჯაჭულობას და დამოკიდებულებას გამოხატავს, რომ პირდაპირ ორგანიზმი უკვე ითხოვს, იმიტომ რომ ადამიანმა თვითონ შეუქნა ეს მოთხოვნნა, რომ ის გარშე organismს აღარ შეუძლია მართულია უკვე ამ მოთხოვნ ამ ნივთიერების მიერ ის ორგანიზმული მოთხოვნილება და თავისთავად ბუნებრივი მოთხოვნილებები უკვე მეორე პლანზეა აქ მთავარი ხდება ეს მიჯაჭულობა და დამოკიდებულება ასე გამოიხატება რომ ორგანიზმს ჰაერივით ესაჭიროება ის რაც სინამდვილეში საერთოდ არ ესაჭიროება მაგრამ ადამიანმა გახადა მასზე დამოკიდებული თავისი, ასე ვთქვათ, მცდარი მოქმედებით, ხომ? და თუკი ასე აღმოჩნდა და ადამიანის შეცდა და ამ გზაზე შედგა, სწორი და დეტოქსიკაცია ანუ ორგანიზმის გაწმენდა და ამ ფიზიკური დამოკიდებულების მოხსნა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამისთვის არსებობს სპეციალური ნარკოლოგიური კლინიკები, რომელიც ასევე აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობა, იმიტომ რომ ფსიქოლოგიური მიჯაჭულობა ძალიან რთული დასაზლებია და ამისთვის თელემ ნიშნავანია ხშირ შემთხვევაში პარალელურად მედიკამენტური მკურნალობა, იმიტომ რომ დღევანდელ რეალობაში განსაკუთრებით ორმაგი დიაგნოზები, ფსიქიკური დარღვევები, ასევე ნარკოტიკებზე დამოკიდებულებასთან ერთად აი ეს ორმაგი, აი ეს ვიგულისხმე, პრობლემა იჩენს ხოლმე თავს და ამ დროს კარგი ექიმი, კარგი ნარკოლოგი და ნარკოლოგიაში გარკვეული ფსიქიატრი, რომელიც როგორც წესი ნარკოლოგიურ კლინიკებს ყავთ და ამ შემთხვევაში სწორი მედიკამენტური მკურნალობის კურსინიშნავენ და ძალიან ზუსტად და თავდადებულად არის საჯარო მიყოლა ამ პროცესზე და რა თქმა უნდა ძალიან კვალიფიციური ფსიქოთერაპია, რომელიც ასევე შესაძლებელია როგორც ამ ნარკოლოგიურ კლინიკებში икнас დაწყებული შემდგომში არის თქვათ დღევანდელ დღეს ძალიან კარგად მოქმედი ესეთი ანონიმური ჯგუფები რომლებიც მუშაობენ ამ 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 საკითხებში არიან კარგი უკვე სპეციალისტები რომლებიც ამ ადიქციების განხრით არიან და სპეციალებული და ეხმარებიან ადამიანს ინდივიდუალური ფსიქოთერაპიის გზითაც გადალახონ ეს ამბავი ამიტომ რა თქმა უნდა ბავშ ხო პირდაპირი საფრთხე არა აქვს თუ ეხლა რაიმე აგრესიული ქმედებები და უკონტროლო ქმედებები არ გამოიხატება ამ შემთხვევაში ამ ნიფთიერებასთან და მოქმედულების მქონე ადამიანის დღევანდელ რეალობაში ხო მაგრამ ის რაც აქ საფრთხე არის რომ თუ ეს დისკომფორტები რომელსაც ის ყოველღამე როგორც თქვენ აღნიშნეთ განიჩნეს რაღაცნაირად არ მოიხსნა და მან არ იზრუნა ამის დაძლევაზე თვითონ და როცა ნიფთიერებით არის ეს გამოწეული აუცილებლად საჭიროა სწორი მედიკამენტური მკურნალობა პლუს კარგი ფსიქოლოგიური მუშაობა ფსიქოთერაპია და ეს აუცილებლად იქნება შედეგის მომტანი და ამის გვერდის აავლა და იმის თქმა რომ აი მოდი მე თვითონ გაумკლავდები ეს ასე იული არ არის იმიტომ რომ ეს ნივთიერებები იმდან უარყოფით ზეგავლენას ახდენს ხოლმე და ყალსტოვებს ორგანიზმზე რომ მარტო საკუთარი ფსიქოფიზიკური რესურსებით ამასთან გამკლავება როგორც წესი ნაკლებად არის ხოლმე შესაძლებელი. კлауზარი არის ეთერში. აა, კი ბატონო, მაშინ მე ეცნები, რომ გავაგრძელოთ და ვისაუბრო, აიმიტომ რომ სულ ცოტა დრო გჩება, ეხლა უკვე 5 წუთი და უკვე ახალი ამბები შემოვა ეთერში და რა ტრაფად გარბის დრო, შესაძლოა ძალიან ნišტოლოვანი საკითხი ზე ხდება, აა მსჯელობა და დისკუსიის წარმრთვა და უნდა ესე იგი მთავარი საკითხი რაზეც უკვე გავამახვილე ყურადღება, რომ ეს ადიქცია თავის თავად ანუ ეს დამოკიდებულება მიჯაჭულობა სხვადასხვა საკითხებ ზე აი ამ ბუნებრივი მოთხოვნილების გვერდის აქცევით და გარკვეულად თავის მოტყუების, ისეთი მანევრირებით ბის შედეგად ყალიბდება, რომელიც არის მაგალითად კომუნიკაციის მოთხოვნილების დაკმაყოფილების მაგვრად გვათ გადართვა ეკრანის მეშვეობით ამ კომუნიკაციის დაკმაყოფილებაზე, მაგალითისთვის რო ვთქვათ ბედნიერების და სიხარულის განცდისათვის კონკრეტული ნივთიერებების მოხმარება, მათ შორის შოკოლადის, რომელსაც ჩვენ ვიცით, რომ ეს глюკოზა და ტკბილეული, ასევე სეროტონინის გამომუშავების თავის ტვინში იმ ჰორმონების გამოყოფის შესაძლებლას იძლევა, რომელიც პირდაპირ ბედნიერების ჰორმონებად არის წოდებული, ეს 엔дорფინები, აი ასეთი სახелდები დაрис ცნობილი და, სწორედაც, როდესაც ვერ ხერხდება სხვა გზით ამის განხორციელება, მათ შორის ყუებაზე და ყვებით დამკე უბლებები რომელთაგანაც ასევე იმედია მექნება ცალკე განდაცემა არის ამის გამოხატულება რომ ადამიანი თქვა შეიძლება მარტო გზოვნდეს და შეიძლება საკუთარი თავით იყოს უკმაყოფილო შეიძლება რაღაც არუმატებლობა და ამ შემთხვევაში განსაცდელში არის რომელთაც ჭირდება გადალახვა რომელთაც ჭირდება თუნდაც შეხება ამასთან ერთად ყოფნა და ამ შეხებით და ამის ა ცხად გრძნობით და ამის ძალიან კარდა დაკურებით და ამაზე საკუთარი რესურსების მაქსიმალურად გააქტიურებით და საკუთარი შესაძლებლობების ამის სამსახურში ჩაყენებით უფრო მეტად და ბუნებრივად ხდება რა თქმა უნდა ამ სირთულების დაძლევა ვიდრე ვთქვათ ჭამასმით რომელიც შედეგად თან ძალიან ჭარბი რაოდენობით ამ ნივთიერებების საჭმელი იქნება თუ სასმელი მოხმარების импульсепса да мотховнелбас учен адамს რომ რაღაცნაირად ჩაკლას ეს дискомфорტი ჩახრჩოს ხომ აი ამ საჭმელში ან სასმელში და თითქოს შექმნას ეს ილუზია რომ აი ამითი სიამოვნებას იღებს რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ძალიან гавს ერთმანეთს და როგორც наркотики არის ისეთივე ილუზია ბედნიერების და ძალიან მალე გამოდის ახედან ორგანიზმი და მე რე ახალ доза саჭიროებს იმედია რომ ბუნებრივად აქ რაიტობ ბედნიერებასთან არ არის საქმე, იგივე შეიძლება სწორედაც ამ ყუებაში, ეკრანთან კონტაქტზე, თუნდაც თამაშზე ვთქვათ, როდესაც ადამიანი ბედნიერების და სიხარულის განცადელად მიდის და აზარჩი გადაეშובה, ან კიდევ ასე ილუზიებით ყუბავს თავს, რომ აი ფულს რომ მოიგებს და ბედნიერად იგრძნობს თავს, მოგების შემთხვევაში როგორი კარგი იქნება და თან მატერიალური ხეილი და სარგებელიც ეჭრება ხელში რაც ყველა მოتماشემიც ის რომ ერთი დიდი ტყუილი არიცაც თავისთავად სწყובავს, იმიტომ რომ ვერც ერთი ასარტული תאმაשיז დადასასებულებას ვერ მოუგებს ვერც ერთი მັດგანი და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა თავისთავად აპრიორი წაგებული תამაშია პირდაპირ და გადატანთი ნიშნობით. ანუ ის რაც ჩვენ გვჭირდება რომ ჩვენ შესაძ ჩვენ გვვაქვს მოთხოვნილება ჩვენ ვიგრძნოთ рами საჭიროება ნამდვილად მე და საკუთარ რესურსებში და გარემოში, მდრო გარემოს რესურსიც არსებობს, არამხოლოდ პირადი რესურსი. ანუ, მეს რესურსებში და გარემოს რესურსებში ვეძებოთ ის, რომელიც ნამდვილად იმ მოთხოვნილების დაკმაყოფილებისთვის, ცდელობის ალტერნატივების შერჩევის, მოსინჯვის, დაგემოვნების შესაძლებლობას მოგცემს და არა რაღაც უროგატული ხელოვნური ა კომედებებით ამის გადაფარვის და ჩახშობის ნაბიჯებს გადაგვადგენინებს. ეს არის ის, რაც უნივერსალურია ნესიაрис, როგორც აი ამ ადიქციის თავი და ნაცილების შესაძლებლობა და თუ კი ეს ადიქცია უკო შეკნელია, თუ კი ადამიანს აქვს უკვე ეს მიჯაჭულობა ამ თუ იმ ობიექტზე, საგანზე, მოვლენაზე, კომედებაზე და თუ კი მას უკვე ნება აქვს დაკარგული, და ვერც კი ახერხებს საკუთარ თავზე იმ მუშაობა ის განხორციელებას რომდესაც ეხლა ძალიან ეცადეთ რომ ყურადღება თქვენი ყურადღება მიიმპრო და გამემხვილებინა პირველ რიგში ეცადეთ და არ დაყაროთ ფარხმალი ეცადეთ რომ ეს ყველაფერი მაქსიმალური მცდლობების რეჟიმში მოიყვანოთ და არ დაიخيოთ უკან იმიტომ რომ შეიძლება თქვენივე რესურსი ჩეძლოთ ამის დაძლევა და მაშინ ისეთი სიამოვნება და ბედნიერება გელოდებათ როგორც შეუძლებელი არაიმე სხვაგ짓 იქნას მოპოვებული რდესაც ცირტულის დაძლევის შედეგად შეხარული და სიამოვნება არის სრულად საოცარი ბედნიერების განცდა და ვისაც ეს განგიჩთია ცირტულის დაძლევით დაეყردენით ამას და გადადგით ეს ნაბიჯები და თუ კი გზნობთ რომ უკვე თქვენი თავი თქვენ არ გეკუტნით მაშ ფსიქოთერაპია და სპეციალისტთან მიმართოთ აღჩენيات ეს ერთადერთი გზა und er da gemschwidobot drewandel des gisurowot jamrteloba da shinadani simschide თქვენ მოთხოვნილებების კარგად იდენტიფიკაცია და ბუნებრივი გზებით ამ მოთხოვნილებების და Strafvis დახმარყოფილებისთვის რესურსების მოძიება და არა თავის მოტყვევა და კлаваც ხვალ 7 საათზე როგორც ყოველთვის ვიქნებით პირდაპირ ეთერში, ვინც დღევანდელი გადაცემა ბოლომდე ვერ ნახან მოუსმინოს, შეგიძლიათ პირველი არქის ვებგვერდზე 1tvg, პირველი არქის Facebook და YouTube არხებზე ნახოთ ჩვენი გადაცემები და ხვალ კлауშვიცაც ვეკნები ეთერში, კარგად ბრძანდებოდეთ, ყოველ სიკეთეს გისურვებთ. ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად.